Marneulis municipalitetmă მშვილდოსნობაში ახალგაზრდებს შორის 2024 წლის საქართველოს ჩემპიონატს უმასპინძლა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით. Საქართველოს მშვილდოსნობის ეროვნული ფედერაციისა და მარნეულის მუნიციპალიტეტის სპორტული სკოლის ორგანიზებით მშვილდოსნობაში საქართველოს ჩემპიონატი გაიმართა. Ჩემპიონატზე გოგონების და ბიჭების კატეგორიაში ფინალისტებს შორის გათამაშდა მარნეულის მუნიციპალიტეტში მშვილდოსნობის დამფუძნებლის გიორგი გორდეზიანის სახელობის თასი. Თასის მფლობელი გახდა ვაკო შაქარაშვილი, რომელსაც გადაეცა ფულადი ჯილდო 2000 ლარი. Ტურნირის ჩემპიონები და პრიზიორები დაჯილდოვდნენ შესაბამისი ხარისხის მედლებით, დიპლომებითა და ფულადი ჯილდოთი. Ღონისძიებას ესწრებოდნენ საქართველოს მშვილდოსნობის ეროვნული ფედერაციის გენერალური მდივანი არტემ სანიშვილი, საქართველოს მშვილდოსნობის ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და მარნეულის მუნიციპალიტეტის სპორტული სკოლის დირექტორი მამუკა ნავერიანი. Ტურნირის ჩემპიონები და პრიზიორები დაჯილდოვდნენ შესაბამისი ხარისხის მედლებით, დიპლომებით და ფულადი ჯილდოთი. Მე ვარ ქალაქ თბილისიდან, კლუბი გეოგენი პლუსიდან. Ქალაქ მარნეულში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი და დავიკავე პირველი ადგილი. 10 თვე არა, 3 სპორტით ვარ დაკავებული. Საკმაოდ დიდი კონკურენცია იყო, მაგრამ შეძელი რომ პირველი ადგილი დავიკავებინა. ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, დავიკავე პირველი ადგილი. Კონკურენცია დიდი იყო. Საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა 18 მეტრზე დარბაზში, მსოფლიო ფედერაციის ბორდ არჩერის წესების მიხედვით. ჩემპიონატი იყო პირადი და ჩატარდა მხოლოდ კლასიკური მშვილდის, კაცების და ქალების კატეგორიაში. შეჯიბრებაში მონაწილეობდნენ 21 წლამდე ასაკის მშვილდოსნები.